PMG. საქართველოს პარლამენტმა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონი 21 ივლისს მესამე მუსმენით დაამტკიცა. ეს იმას ნიშნავს, რომ კანონი სასამოქმედებლად მხოლოდ პრეზიდენტის ხელმოწერაა საჭირო. კანონპროექტის მიხედვით კი სქემაში ჩართვა სავალდებულო 40 წლამდე პირებისათვის იქნება 40 წლის ზემოთ უკვე ნებაყოფლობით გადაწყვეტენ თავად ადამიანები. სისტემაში სავალდებულო წესით ჩაერთვება ყველა დასაქმებული ნებაყოფლობით ნებისმიერი თვითდასაქმებული. ხო, ანუ დასაქმებული საპენსიო ანგარიშზე ყოველთვიურად დაუბეგრავი ხელფასის 6% გროვდება, აქედან 2% არის დასაქმებულის ხელფასიდან, 2%-ით დამსაქმებელი. აი, დარჩენილ 2%-ს კი სახელმწიფო იხდის. ძალიან მარტივი სტატისტიკით წარმოვიდგინოთ, თქვენი დაუბეგრავი ხელფასი არის 1000 ლარი. საშემოსავლო ჩამოჭრის შემდეგ თქვენ აიღებთ 800 ლარს. აი, დაუბეგრავი ხელფასის 4%-იანი შენატანი, რომელიც დამსაქმებელმა და დასაქმებულმა უნდა გააკეთონ, არის 40 ლარი. ეს თანხა შესაძლოა თქვენს ხელზე ასაღებ ხელფასს მოაკლდეს და 800-ის ნაცვლად მაგალითად კი არა, აიღებთ 760 ლარს. შესაძლოა, რომ დამსაქმებელმა 2% თვითონ გადაიხადოს, ხოლო 2% დასაქმებულს ჩამოაჭრას ხელფასიდან. აი, ამ შემთხვევაში თქვენი ხელფასი უკვე ჩემობატონო 780 ლარი იქნება, რასაც წინასწარ გილოცავთ, ვისაც ცხადია 1000 ლარი გაქვთ და თან დაუბეგრავი. მაგრამ შესაძლოა დამსაქმებელმა დაუბეგრავი ხელფასი მოგიმატოთ, რათა ხელზე იგივე თანხა აიღოთ. და 1000 ლარის შემთხვევაში მისი ხარჯი ცხადია იქნება 5.26%-ით გაზრდილი. ანუ ხარჯი დამსაქმებლისა 52 ლარით მოიმატებს. ამ და სხვა კითხვებისთვის, რაც არის დაგროვებული ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც განხორციელებამ კანონის დონეზე შედარებით კი არა ნამდვილად დაიგვიანა წლებით, დროში ფაქტია, მაგრამ აი რამდენად ხარისხიანი კანონმდებლობა მივიღეთ, ამაზე ჩვენს ერთ-ერთ გამორჩეულ რესპონდენტს ვესაუბრებით, პარლამენტის ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის კომიტეტის თავმჯდომარეა საქმეთა სტუდიაში. მე მადლობელი ვარ, რომ აკაკი ზოიძე დილიდან დღეს დაგთანხმდა ჩვენთან ერთად ყოფნას. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. თქვენი კომიტეტის სახელწოდება რა იქნება აი ამ სამთავრობო ცვლილებების შემდეგ? დევნილთა დასახელება დაემატება თუ ისე მივალთ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებამდე, რომ დარჩება ძველი სახელი? ხო, ნუ ჩვენი კომიტეტები პრინციპში დარგების მიხედვით და პრიორიტეტების მიხედვით არის დალაგებული და არა თქვათ ვინის სამინისტროების მიხედვით შესაბამისად დასახელება და კომპეტენციების სფერო დარჩება იგივე. სხვათა შორის მანამდეც გარკვეულ მიმართულებას დემოკრატთა სოციალური პოლიტიკის კუთხე ჩვენ ყურირებდით, ისედაც ფარავდით, ხოლო რა შეეხება თქვათ პოლიტიკურ ნაწესპირობებთან და არქვათ სტატუსი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების საკითხი, ეს თქვათ შესაბამისად იყო გადაანაწილებული. გარკვეულწილად კი უპასუხეთ, მაგრამ მეორე ტალღა არის სამინისტროების შემცირების. ამჯერზე გვაქვს 10 სამინისტრო, 1 სახელმწიფო მინისტრი. ამას რაოდენობრივი თვალსაზრისით პარლამენტი არ ახვა. ანუ გულისხმობ, რომ კომიტეტები კვლავ დარჩა ძველი. თქვენ ერთის მხრივ გაეცით პასუხი, რომ ჩვენ არ უყურებთ სამინისტროებს დარგების პრიორიტეტების მიხედვით, პარლამენტი აგრძელებს და ანუ ამა ეს რასთან საქმე, რატო არ აღწერებს პარლამენტი მსგავსად მთავრობისა? თუ ის დარგები ხა რომ შეიძლება, არა, როგორ არის, მაგრამ ეს ხარჯები რომ შეიძლება თქვა კომიტეტების შემცირებით, უკვე ხუთი მანქანა არ იქნება და თქვა ხუთი ადამიანის დანამატი სახელფასო, რომელიც არის ესეთი დიდი, ხო, პირობითად დავარქვათ ხა რიგითი, არა, ყველა უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობის პირია პარლამენტის წევრი, თქვა არა თანამდებობის ქონა პარლამენტისებთან შედარებით რეალურად განსხვავება ხელფასიდან დიდი არ არის, როგორც თქვა სამეურნეო ხარჯების. მაგრამ თავი დავანებოთ, აქ ეს არის პრაქტიკულად პასუხი იმ ასე ვთქვათ შენიშვნაზე, რომელიც იყო ამ გაერთიანების პერიოდში, რომ შეიძლება რომელიმე დარგის, მაგალითად კულტურის ან განათლების ან სპორტის პირობით ჩაიკარგოს სამინისტროებში და ახალ პოლიტიკას განსაზღვრავს პარლამენტი და ჩვენ ვარ საპარლამენტო რესპუბლიკა და პოლიტიკის ძირითად მმართველებს და ისე როგორც ზედამხედველოს კომიტეტი არსებობს, რომელიც დონეზე კი ბატონო როგორც უნდა თავი როგორც არის მენეჯერულად უკეთესი სხვა თემა და პოლიტიკურად უნდა არსებობს დარგის პრიორიტეტი და თემა რა თქვა კულტურას არ ემუქრება არსად ჩაკარგვა ან სპორტს ან თქვა სხვადასხვა გარემოს დაცვას მით უმეტეს და ეს არის უმნიშვნელოვანესი მმართველობა ჩემი აზრით ამითი აბალანსებს თქვა საპარლამენტო კომიტეტები კანონს საპარლამენტო რესპუბლიკაში ხალხს მესმის კანონს საპენსიო დაგროვითი სისტემის შესახებ პრეზიდენტ მარგველაშვილის ხელმოწერა აკლია ბექა გილოცავ მარტო მარგველაშვილის ხელმოწერა აკლია ამ თემა მაგრამ კითხვა ბატონ აკაკისთან
რამდენად იყო მთავარი მიზანი მან მიღწეული და საერთოდ ეგ მიზანი მიღწევადი იყო თუ არა რომ პოლიტიკური კონსენსუს დაკი უნდა ეარსება ამ დოკუმენტთან დაკავშირებით მე ამ თემასთან დაკავშირებით ხაზგასმულად თავიდანვე სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ეს არ არის ის თემა რომელზეც კონსენსუსი შედგებოდა კონსენსუსი მაგაზე კი არა აკაი აღარ მინდა ეხა ჩამოთვლა არაფერზე არ შემდგა რა მე მგონი მაგრამ რამდენად შედგა რაღაცა მინიმალურ დონეზე მაინც და მივიღეთ თუ არა იმ ხარისხის დოკუმენტი რომელიც თქვენს გინდოდათ რომ მიიღებოთ თუ დაწყება იყო მნიშვნელოვანი მაგრამ მე მგონი ცოტა მძიმე დაწყება მოდი ესე ვთქვათ ხა აქ რომ მოვედი გითხარით რომ უკმაყოფილება არის ორი მხრიდან ისე როგორც ხალხში რომ საფრთხოების კანონზე იყო როგორც პირობითად დავახოთ, იმიტომ რომ ჩემთვის ყო იდეოლოგიური ზღურები დიდი ხანია დარღვეულია და მემარცხენეები დიდი ხანია მემარჯვენეების ფილოსოფიებს მისდევენ და პირიქით, მაგრამ მემარცხენეებისგანაც მივიღეთ საყვედური და მივიღეთ მემარჯვენეებისგანაც ასევე საყვედური. ეს ხო არ გამიმედებ თუ კარგი გამიმედებ. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, პირველი რომ რატო გვართმევთ მემარჯვენეებისგან კითხვა არის, რახან სავალდებულოა და ნამოყოფილობის ნაწილიც არის, მაგრამ სავალდებულობის სავალდებულო ნაწილი რომც ლამდა ადამიანებისთვის და მეორე მემარცხენეებისგან რატო არ ანაწილებთ. ანუ ყველაფერს რასაც იღებთ, რატო არ ანაწილებთ ყველაზე, ხო? აი ეს არის ორი ძირითადი დილემა, კარგად იცით, ხო? ეს არ არის ფილოსოფიური ღირებულებით ნაწილია, შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან პრაქტიკულ ნორმებში საგანმანათლებლოში გამოიხატება იმითი, რომ ჩვენ ერთი მხრივ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად რაც არსებობდა საერთაშორისო მასშტაბით ასეთი ტიპის რეფორმების და ასეთი ტიპის სისტემების შევეცადეთ, რომ მაქსიმალური წახალისება ჩაგვედოს სახელმწიფოს მხრიდან ისაც რომ ადამიანებს დაეგროვებინათ ერთი მხარე, მაგრამ ასევე შემოვიტანეთ სავალდებულობის კომპონენტი და რა იგულისხმება, იმიტომ რომ სავალდებულობის გარეშე არც ამ ქვეყანაში, სადაც ამა თუ ინფორმით არსებობს და ხა მოდით, ძალიან ნუ რატომღაც როცა აკრიტიკებენ ამ სისტემას, კონცენტრირებენ მხოლოდ კლასიკურ, მხოლოდ დაგროვებითი სისტემის ნაწილზე, რომ აი მხოლოდ აი ამ ფორმაზე რომ ჩვენ საუბრობთ. ეს არის მთელი ფილოსოფია, მთელი ასე ვთქვათ, ვარიაციები არსებობს ამ რეფორმის რომელიც ჩვენ ახლა გავატარეთ და ეს ვარიაციების კლასიკური სოციალდაზღვევის სისტემებიდან დაწყებული, რაც ნიშნავს იმას, რომ აქაც, ანუ პრინციპი არის მიზნობრივ შენტანის დაფუძნებული სისტემა, სავალდებულო ანებაყოფილობით. აი ეს აი ამ პრინციპებს შორის ვარირება არის საკმაოდ დიდი იმ სვეტების, მეორე სვეტის, რომელიც არსებობს პირველსა და მეორე სვეტს შორის, მაგრამ სავალდებულობის გარკვეული ელემენტი ამ პირველ სვეტში, ამ პირველშიც და მეორეშიც ყოველთვის არსებობს ნებისმიერ ქვეყანას რო ხელი დავდოთ. მე ხა ვლაპარაკობ არაშენდგარ სახელმწიფოებზე. არა, დასაკამდე ლაპო ნახე best practice. საუკეთესო გამოცდილება. 122 ქვეყანაში არსებობს ანალოგიური სისტემა. უარყოფითი არის 2 ქვეყანაში, სადაც მოიპარეს პირდაპირ თქვათ სახელმწიფომ ეს ფული 122-დან და იყო რიგი ქვეყნები, რომელმაც ამა თუ იმ პერიოდში თვითონ საპენსიო ფონდები არ გლობალურ ეკონომიკური კრიზისებს წარმოტებული მაგალითი არის. შილეს მაგალითი. როგორ არა დაარჩენ ქვეყნები ხომ? არის შემდგარი. დაარჩენ შემდგარი არის გერმანია, საფრანგეთი. გასაგებია დღეს ყოველს დემოგრაფიული კრიზისი, დემოგრაფიული ტრანზიციის გამო უდგას ამ საპენსიო ფონდების კრიზისი და ეხმარება სახელმწიფო ტრანსფერებით, იმიტომ რომ არ შეიძლება, როდესაც ჩვენ სამუშაო ძალა გიმცირდება, როდესაც საცხლის საშუალო ხანგრძლივობა პროგრესის გამო იზრდება და ნაცვლად იმისა, რომ საშუალო 15 წელი იყო საპენსიო ასაკში, ადამიანები 85, 86, 88 წლამდე გაიზარდა საცხლის საშუალო ხანგრძლივობა გამთრალ ქვეყნებში და OECD-ის ქვეყნებში, ხო? გაცილებით დიდხანს არის საპენსიო ასაკში და იმის გამო რომ თქვა შობადობა მცირდება ამავე ქვეყნებში, გაცილებ ნაკლები. რატო იღებენ მიგრანტებს საერთოდ და რატომ? იმიტომ რომ სურთ რომ შეივსოს სამუშაო ძალა, რომელიც იქნება წყარო მერე საპენსიო შენატანების და რომელსაც მერე უკვე და არის თაობათა სოლიდარობის პრინციპი. ეს არის ასე მეორე ძალიან პრინციპული საკითხი. ეს ფული ხმარდება თუ არა? აი ამას შეკიდა პრინციპული განსხვავება ამ სისტემებს შორის, ხმარდება თუ არა დღევანდელ პენსიონერებს, რომელიც ამ გზით გროვდება და ვირტუალური ანგარიში არის ამ შემთხვევაში მოქალაქის, რომელსაც შეაქეს საპენსიო შენატანი, იმიტომ რომ ეს ფული კი არ ჯდება მის ანგარიზზე, არამედ შედის, აღირიცხება, რომ ან ეს თანხა შემოიტანა და შემდეგ უნაწილდება არსებულ პენსიონერებს. თუ ეს ანგარიზზე რჩება ადამიანის, ანუ რეალური ანგარიშია, ეს ადამიანი ყოველწლიურად მოქალაქე ხედავს, რომ ეს მის ანგარიზზე აკუმულირდება, ხედავს ეს რა მოგებას იღებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არავინ არ დატრეალებაზე უხეშად რო
ვთქვათ, რომ მოკლა გასაგები იყოს მაყურებლისთვის, ამ თანხის არ არის საუბარი, ის უბრალოდ აღირიცხება, რომ ამ ადამიანს შემოიტანა და მისი სტაჟის და ხელფასოდნობის შესაბამისად მე რიღებს პენსიას. აქ ამის გარდა რომ სტაჟი და ხელფასოდნობა ამას ემატება შესაძლებლობა, რომ ეს თანხა გაბერდეს და ამას აქ უზარმაზარ ეკონომიკურ დატვირთვას სწორ პირობებში, როდესაც ამას აკეთებ ისე, რომ ეს ხდება იაფი, ასე ვთქვათ, ფინანსურ რესურსებს. ეს მაგალითები მოიყვანეთ, მაგრამ საქართველოში რეალურად შეიძლება სულ სხვა გამოწვევის წინაშე აღმოჩნდეთ, არა იგი სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზეთ მას შეცაკლება გვაქვს ესეც. არა, ეგ არის ჩვენთან უზო. არა, გვაკლება, ნუ ვიფიქრებთ მაგას, კლება მოხდა სტატისტიკური აბერაციის გამო, იმიტომ რომ ყოველთვის ზრდა არა გვაქვს. დაგვაქვს და ამაში საქო ბოლო 10 წელს აკეთებს დათვლის მეთოდები არის. არა, უბრალოდ აღწერის მეთოდი, აღწერის მოცემ მოიდა. მაგაზე არ არის. თავარი მიდაკითხოთ. პროექტირება ხო გაკეთებულია, ხო რა 30 წლისთვის აქვს საშუალო 20 წელს ხანგრძლივობა 85 წლამდე შეიძლება მიაღწიოს. თავარი კითხვა რაც მინდა დავსაო. დღეს 25% არის საქართველოსი მოქალაქების მხოლოდ ვინც ამ საპენსიო რეფორმაში მოხვდება. 40 წლის სხვაში თუ გამოხარცებს. საავადმყოფოს მეუნებით. დიახ. საავადმყოფო კი, მაგრამ ნებაყოფლობითი არის მთელი იდეა და ამიტომ არის საუკეთესო მაგალითი ჩადებული, რომ არა, მოდი თქვა, რომ შეიძლება 25%-ს რამდენიმე პროცენტით ასდეს მხოლოდ. არა, არ მგონია. თქვენ ამის გაქცევა გაქვთ ან რამე თქვა გაძლევთ ამის ქმის საშუალებას? აა, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი თუ ჩვენ ამ ქვეყანაში ვერ შეცვალეთ დასაქმების სტრუქტურა და ხოლმე შედასხედას დარჩა დასაქმებული, დამერწმუნეთ ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს. მთელი ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა უნდა იყოს მიმართული იმაზე, რომ ჩვენ ეს ამ არასრული დასაქმების წონასწორობა ქვია. ესეთი ცნება არის რა. Under employment equilibrium. ამ არასრული დასაქმების წონასწორობიდან თუ არ ამოვედით ჩვენ ამ გაჩერებულოთ რაღაც ამ წონასწორობაზე, იზრდება 50000-ით და 100000-ით, მერე მცირდება ისე დაქირავთ მომუშავეთა რაოდენობა, თუ დასაქმების რაოდენობა რჩება ისე ძალიან ბევრი. ამიგე, მაგრამ ჩვენ თუ რადიკალური რაღაც რეფორმები და ცული მიდგომები არ შევცვალეთ, ამ სტრუქტურას ვერ შევცვლით. ეს ერთი რო სტრუქტურა უნდა შეიცვალოს. მეორე მას გახლავთ, რომ ამაზე მიმზიდველი ვარიანტი ხა, აი თქვენ მაგალითი მოიყვანეთ და მინდა შეგის ორი კორექტივი შევიტანო, ბატონო, გეუბნებით თქვენ მაგალითში. პირველი, რომ არავის უფლება არ ექნება, რომ 1000 ლარიდან, ასე ვთქვათ, არ დავმატოს ზემოდან დამსახურებულს. ხო, ამის უფლება არ ექნება. უბრალოდ მომავალ შეიძლება აღარ მომატოს. არის რეგულაცია და ბენეფიციარი სწორია, უბრალოდ დამსახურებულს. 780 იქნება, ყველა 780. 780 არ ექნება, ამაში არის საქმე, იმიტომ რომ ექნება 784 დარჩება 800-დან, იმიტომ რომ ადრე თუ ის დასაბეგრ ბაზაში ხდებოდა საშემოსავლოსი, 20 ლარის ნაცვლად შეიტანს ჯიბიდან ამიღებს 16 ლარს. 4 ლარი მიდიოდა საშემოსავლო გადასახადზე. ამაზე სახელმწიფო, ესა სახელმწიფო წახალისების დამატებითი ნაწილი, ისე როგორც დამსაქმებლის ეს იქნება, არა 20 ლარი, არამედ 16 ლარი, 32 ლარს გადაიხდიან ჯამში დამსაქმებელი და დასაქმებული თქვენი მაგალითიდან და 28 ლარს გადაიხდი სახელმწიფო. ანუ მე როგორც კი 16 ლარს ამოვიღებ ჯიბიდან და დავდებ ჩემ ანგარიშზე, უცებ ეს ხდება 16 ლარი. მაგრამ აღიარებთ, რომ შეიძლება ხელფასის გაზრდის, ვთქვათ, არ გაზრდის წინაპირობა და მათ შორის ახლიდან კადრების მიღებისესაც გაითვალისწინოს დამსაქმებელმა ასაკობრივი. მოდით ესე ვთქვათ რა, 2% არ მიმაჩნია მე იმ გადაწყვეტილების მიღების თავარ კრიტერიუმად, ხელფასის 2% რომელთაც ადამიანი კვალიფიციურ დასაქმებულს მიიღებს თუ არ მიიღებს. ეხა ეს ამას რეგულების ზემოქმედებს შეფასება ჩატარდა. ეს კანონი ქვაში არ არის ამოკვეთილი. რისკები, რა თქმა უნდა, რამდენი მიმართულებით არსებობს და ამ კანონს ჭირდება ძალიან მჭიდრო ზედამხედველობა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ საპარლამენტო ხრიდან და მე ერთ წლის თავზე ალბათ რეალ ჩატარებას თავიდან, როგორც ეს არის მიღებული, ან კანდებოს ლეგისლატივ სკრუტინი, რასაც ქვია, ანუ ჩატარდება პარლამენტის ხრიდან, აი კონკრეტულად ამ კანონზე ძალიან მკაფიო ზედამხედველობა შეფასებით. კი, გაკეთეთ ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მანამდე აი ესეთმა გააკეთა და თქვენ გააშუქეთ ეგ თემა, მე როგორ ეკონომიკის სამინისტროს გააკეთა, ესეც არის საჯარო თხოვნისასთან პარლამენტის საიტზე, პარლამენტის ეს ყველაფერი დავრიგდა და რეალურად, რა თქმა უნდა, რისკები არის. მე არ მინდა რანაირად იდეალიზირებული წარმოდგენა შევქნა ვინმეს იმის თაობაზე, რომ ხა ეს რეფორმა არის იდეალური, მაგრამ ჩვენ გახსოვთ ალბათ, მაშინ ასეთი აქტიური პოლიტიკური აქტივობა არ იყო და 2002 წელს რომ მივიღეთ სოციალ დაზღვევის შესახებ კანონი, ხა იმისგან ეს ოდნავ განსხვავდება გარკვეული კრიტერიებით, იქ სოციალ დაზღვევის ერთიანი მასი იყო. აქ მთავარი მომენტი ის გახლავთ, რომ
იქე პირველი და მეორე ერთად იყო ანუ სვეტი რა ჩვენ ახლა პირველი სვეტს ტოვებთ რაც არის საბაზო პენსია მაგრამ მე საბაზო პენსია რეალისტები ვიყოთ რა თუ ჩვენ რეალურად ახლა კი ორნიშნა ეკონომიკოს და ჩვენ ამოცანა მიმახცეთ აუცილებლად მაგრამ მაინც ორნიშნა ეკონომიკოს დისპირობებშიც ძალიან გართულდება რომ ჩვენ ჩანაცვლების კოეფიციენტს პენსიისას მიმახცეთ 53% ანუ ეს რას ნიშნავს რომ პენსია რომ ასრულებს თავის დანიშნულებას რომ ეს არის ადამიანი როცა გადის პენსიაში მას ცხოვრების ხარისხი გარკვეული სტანდარტით შეუნარჩუნდეს რაც ჰქონდა სანამ ის მუშაობდა ხო მინიმუმ უნდა იყოს დღეს ოსეთის ქვეყნებში ეს არის 60-70%-ზე მეტი 70-80% ანუ საშუალო ხელფასის რა პროცენტი არის პენსია ჩვენთან დღეს 18% 19% არის ეს პენსია 1100 ლარი არის საშუალო ხელფასი ანუ პენსია ჩვენ უნდა გავა ოთხმაგოთ იმისათვის რომ მას თავის დანიშნულებას ასრულებდეს რეალურად არსებული ეკონომიკური ზით ანუ ოთხჯერ უფრო მაღალი ეკონომიკის პირობებს შევძლებთ ხოლმე მიცემას მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ეგეც არის საკმარისი ჩვენ თუ ბაზისურ პენსიას და გვექნება ორნიშნა ეკონომიკურს და გახდება გაუთმაგდება და ჩვენ ამ კანონში ეწერია სხვა თუ ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ამით მე მორჩებ და კითხავს და გასმენებთ რომ 9 თვეში იმიტომ ჩვენ მოთხოვნა იყო პარლამენტის პრინციპული მოთხოვნა 9 თვეში უნდა შემოიტანოს თავრობამ კანონი რომელთაც მოხდება ერთხელ სამუდამოდ პენსიის საბაზო პენსიის დის და ცვლილების მიბმა ასე ვთქვათ ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და არა პოლიტიკურ დაპირებებზე, როდესაც პენსიონერი მოთხოვნა მაჩვენებლებს ჩაიდო კონკრეტულად ამ კანონის გარდამავლებულებში და აქ უნდა იყოს რომ აქ ძირითადად ორიენტირ იქნება ჩანაცვლების კოეფიციენტი, ანუ შენარჩუნდეს არსებული მაინც, ნებისმიერ ინფლაცია მოხდება ეკონომიკურს და მოხდება რაღაცა, ყველა ვარიანტი ის უნდა მისდიოს საბაზისო მას, მინიმუმ მისდიოს, ამაზე არის საუბარი რა. ორი მოკლე კითხვა მაქვს. თქვენ თუ იმედი გაქვთ რომ 40 წელს ზევით ადამიანები სავალდებულობის გარეშე გახდებიან ბენეფიციარები და აგროვებითი პენსიის. თქვენ კანონმდებელი ხართ მათ შორის ამ კანონის პროექტს ხმა მიეცით და ნებაყოფლობით და თქვენ ჯერათ ამის. მაგრამ მე კითხოს გისვამთ. მაშინ რატომ იყო საჭირო 40 წლამდე ასაკისათვის სავალდებულობის შეთავაზება? თუ ასეთი იმედიანი განწყობა და თუ ამის თქმის საშუალებას რაღაც გაწევთ? აი აქ არის თან ერთ დავამატებ ანას კითხვას სავალდებულო ასაკის მაშინ აწევა თუნდაც რატო 40 და არა 45 კილო. ხო, ნუ ყველას უნდა გამოხდეს. იცით რა, თავიდან ამ ვერსიაში იყო საუბარი, რომ ყოფილიყო მთლიანად ნებაყოფლობითი, მაგრამ ნუ არცეთ ამ ქვეყანაში არ გამართლა ამ მეთოდი ჩვენ არ გარდამავალ ეკონომიკის ქვეყნებში საუბრობს კომპონენტის გარეშე არ ამართლებს. ეხლა სხვა შეიძლება დღეს ჩვენი ოპონენტები რომ გამოდიან და დიდი სამბით გვიკიჟინებენ ამ თემაზე. მე 1-2-300-იანც მოძებნა ეს თემა და რაღაცა გამოქვეყნა 2012 წელს რომ მიიღეს გაწყვეტილება ნაციონალების თავრობა. რომ 2011 წელს რომ ნაცვლად იმისა რომ საშემოსავლო ხოლმე შემცირებდნენ 20-30%-ამდე ეს იყო ვალდებულება. ნაცვლად ამისა ვტოვებთ 20%-ო. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ დასახმებული გადაწყვეტს რომ 2% მიმართოს დაგროვებით საპენსიო ანგარიშზე, მაშინ ამას დაუშვებთ. თუ არა და ეს 20% დარჩება ისე როგორც არის, 18% გადაიხდეთ მას საშემოსავლო და 2% მიმართება საპენსიო სისტემაში. თუ მიუღებელი იყოს საერთო საპენსიო სისტემა მათთვის და თუ ამ ცირე გადასახადებზე ლაპარაკობდნენ, სულ მაშინ რატო გაუხმეს პირველი რომ არ შეამცირეს გადასახადი როგორც ეს იყო თავის დროზე მიღებული გადაწყვეტილება და მეორე თუ ეს მავნებლობა არის მათთვის წყობით რომ თქვა დაგროვებით საპენსიო სისტემა, მაშინ რატო რთავდნენ მოქალაქეებს ნებას რომ 2% მიმართა იქ. გასაგებია ეგრევე იცვლება პრიორიტეტი როგორც ოპოზიციაში ხდები, ხო? ამაზე არის საუბარი. თავრობაში რო ხო გაქვს პასუხისმგებლობა ხალხზე და ოპოზიციაში არანაირ პასუხისმგებლობა არ არის. მაშინ შემდეგ კითხვა მაქვს, რომ წარმოვიდგინოთ რომ თუნდაც თქვენმა ოპონენტებმა მოამზადეს მორიგი საკონსტიტუციო სარჩელი, აქ თუ არა შანსი, არის თუ არა ეს სავალდებულოობის კომპონენტი იმის გარანტი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ახალ გადასახადთან დაკავშირებით თქვენ პროგრამაში ვიქნათ. გამორჩეული, ამიტომ ხა, ანუ საკონსტიტუციო სასამართლო თუ მოიგონებს ამ თემას და თუ საერთაშორისო პრაქტიკას გადახედავს, ხო? საერთაშორისო პრაქტიკას თუ გადახედავს, თუ შეეკითხება ექსპერტულ ორგანიზაციებს ამ საქმეში, მაგალითად საერთაშორისო სავალუტო ფონდს, ან მსოფლიო ბანკს, ან სხვა ექსპერტებს, არ ვიცი, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს, არც ერთი ამ ინსტიტუტის განსაზღვრებით ეს გადასახადი არ არის. მიზნობრივი არ უკეთებენ. არა, ეს არის მიზნობრივი შენატანი. ეს არის მიზნობრივი შენატანი. გადასახადი ვერ იქნება. როდესაც ის თავრო დავანებოთ, იმაზეც კი კამათი არის, გადასახადი არის თუ არა სოციალური დაზღვევის შენატანი, როდესაც ის ასე ვთქვათ, არ გროვდება ადამიანის პირად ანგარიზზე, ანუ და უბრალოდ ხმარდება პენსიას ყო
ყველასას. Ეგეც არ არის გადასახადი, არა თუ ის, როდესაც მიზნობრივია ერთი მხრივ, ანუ ეს არის მხოლოდ ამ ხოლმე. Და მეორე, მოქალაქის ანგარიშზე გროვდება და მისი საკუთრებაა და მემკვიდრეობით გადაეცემა თუ ასე ვთქვათ, ღმერთმა დაიფროს და მოქალაქის საპენსიო ასაკს ვერ მიაღწია. Ასე რომ ვერანაირი მახასიათებლით ეს გადასახადი ვერ იქნება. Ასე რომ საკონსტიტუციოში ამას ნამდვილად ვერ მოვიგებენ წინასარგეუნებით. Ვიღოთ იმსა დავინახე სოციალურში ნახე რომ იქ იმუქრებიან ზოგიერთები და იძახიან რომ ჩვენ რამდენი შევიტანეთ, იმდენ მოვიგეთ და ამაზე მინდა გავარტყილო აქედან ვერ მოვიგებენ, იმიტომ რომ ამის სოციალურში პრაქტიკა არსებობს სამართლებრივი ამ კუთხით, შეფასებითი ამ თემის და ახლა ყველა ნუ გაერჯებიან ხარჯებსაც დაზოგავენა დროსაც ადამიანებს. შეიძლება თქვა კაკისთან კითხვა და საპენსიოზე თუ რაიმე დაგჭირდა ძალიან. კი. თქვენ ხო მოდი შე და ვიტყვი რა. არა, კი ბატონო, ერთ სანამ მკითხავთ, ეს არ გაიგოთ რომ მე ხა ხატავ იდეალიზირებულ ფორმაში ვარ. მე მართლა მინდა რომ ადამიანს გავაგებ და რატო დაუჭიროთ ხარ. რისკები არის, დემოგრაფიული ტრანზიცია ყველაზე დიდი რისკი. მიგრაცია. აა, მიგრაცია ნაკლებად ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენთან იმიგრაციის შედეგად ტრანსფერები რაც მოდის, მე დიდი იმედი მაქვს რომ თვითდასაქმებულები ჩაერთვებიან ასე თქვა ამ სისტემაში და შესაბამისად ეს შეგვიცვლის სურათს, ანუ დასაბეგრი ამ შემთხვევაში საშემოსავლო ბაზა გაიზრდება, ისევე როგორც კიდევ ერთხელ ვმეორებ, ჩვენ ეკონომიკური სტრუქტურა თუ არ შეცვალა, ამ ეკონომიკური სტრუქტურის შეცვლის წყარო არის ასევე ეს, რომ ჩდება კაპიტალის ბაზის განვითარების საშუალება. ინფლაციას რა გავლენა ექნება ეს ალბათ თქვენ როგორც ახსენეთ ერთ წლის მერე რეალის შედეგად ბატონო. მე ძალიან მაინტერესებს ერთ წლის მერე რეალის შედეგები და მათ შორის მაინტერესებს იმ მიმართულებით რომელიც შეეხება ამუშავდება რე ამ პირველი ამრიდან ამ და ყოველ 19 წლის მერე. თვლით თქვენ რომ თქვენთვის მათ შორის საკანონმდებლო ორგანოს სხვა წარმოებისთვის საინტერესო იქნება მათ შორის არაფორმალური გარიგებები დამსაქმებელ დასაქმებულ შორის ამ საპენსიო სისტემის გათვალისწინებით. ეს არის თქვენთვის შეფასების კრიტერიუმი? რისკად ღირს 2%-ზე? არ ვიცი. შევხედოთ, მე მგონი რომ როგორ აი როგორ აპირებს ამ შესაძლებელი ინფორმაციის მოპოვებას. დღეს იმდენად გამჭრივალე არის თლიანთ ეს სისტემა, რასაც ხია, ასე თქვა. განსხვავებით იგივე 15 წლის სკანდალის სიტუაციიდან, რომ ძალიან გართულდება ეგ თემა რა. ეხლა არ ამგონია რომ წავიდნენ ხელფასების ლეგალური. არ მგონია ყოველ შემთხვევაში ეს წესით არ უნდა მოხდეს ლოგიკიდან გამომდინარე. კიდევ ერთხელ მეორებ, ჩვენ ექსანტე გავაკეთეთ, ასე თქვა, რია, ანუ რეგულირებს კუდები შეფასება ერთ წელს თავს გავაკეთეთ ექსპოსტ ყველა ერთად მე რა თქნები მაგტერიოდისთვის თუ გექნებათ სურვილი რომ ასე თქვენთან ვისაუბროთ პირველ შედეგებზე ამას დაკავშირებით რამდენი ჩაერთო რამდენი ხა ერთ წელიწადში არ მგონია დიდი ზვავი იყოს თვითდასაქმებულობის ჩარტის კუთხით მაგრამ ძალიან ბევრი მაინც ჩაერთო ჩემი აზრით და ეს სანდოობა დობა გაიზრდება რაც დრო გავა აი ესე პარლამენტში იყო რომ პოპულარიზება უნდა გაუწიოთ და აქტიურად უნდა იყოს რა ფორმით აპირებთ ამას არ ვიცი ეს უკვე ამასულო ხელისუფლება უნდა შეძლოს რომ თუმცა კი დავებიან რომ 160 მილიონ ლარს ხარჯავთ პიარზეო მაგრამ აი ეს არის ნაწილი ხო მაგრამ და იქიდან ძირითადად იყო ტურიზმზე და ასე ვთქვათ ღვინის რეკლამირება თქვენ რეკომენდაციებს ეკონომიკის სამინისტროს აქვს მე მგონი გეგმა ყოველ შემთხვევაში გვითხეს რომ გვაქვს და დიდი მედი მაქვს რომ შეძლებენ მიზანმართლად ამის რეკლამირებას არა ამის გარდა თვითონ საპასიო სააგენტო მე ჩაერთვა აქტიურად და ჩვენ ახლა პარლამენტ ზედამხედველობის ბერკეტები მაქსიმალური ჩავდეთ რომ იცოდეთ ამ კანონში რაც არის თავიდან თქვა იმაში საპასიო სააგენტო სების ქვეშ ხო? სების ქვეშა და ვალდებულება 6 თვეში ერთხელ მოგვაწერეს ინფორმაცია საპასიო ჩვენ ეროვნულ ბანკმა წელიწადში ერთხელ უნდა დადოს ასე თქვა რომ რამდენად იცავენ იმას სანქციო გეგმაჩი უნდა დავამტკიცოთ არა საპასიო უნდა დავამტკიცოთ და ყოველწლიური სტრატეგია უნდა დავამტკიცოთ კიდე ზღურები დაუწესეთ თქვა რა შეიძლება მაგრამ ყოველწლიური დავამტკიცოთ ამ ზღურებს რეალურ ზღურებს უკვე სამინისტროს სტრატეგიის კუთხით. ხო, თქვათ საინვესტიციო მიმართულებით ზღურები როგორ იქნება ადგილობრივ აქტივებში შეიძლება თუ საერთაშორისო. აი სამინისტროს სტრატეგიას ყოველწლიურად ძალიან დიდი მე ვიტყოდე საჯარო დისკუსიის და ცხარე დისკუსიის შედეგად დავამტკიცეთ ხოლმე და აქ ჩვენი აზრით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია პარლამენტის ეს იქნება რომ სწორი ზედამხედველობა გააკეთოს როგორც სახელმწიფო აუდიტი ჩაერთვება ამ თემაში რაც ეხება მიზნობრივ განკარგვას ასე თქვათ საპასიო სახსრებს მაგრამ ეროვნული ბანკი იქნება ძირითადად მაკონტროლებელი. ბოლო კითხვა თქვენთან მაქვს არა ამ თემიდან მაგრამ იმავდროულად კომიტეტის მეოხებით მიღებული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებიდან რომელიც ანტი თამბაქოს თემატიკა შეეხებოდა
მართლა რადიკალური ზომები იქნა მიღებული, მე ვთვლი რომ არის ზღვარი მაქსიმალური დაწესებული და გონია რომ ამასთან დაკავშირებით გამომიჩნდება მოწინააღმდეგეები, მაგრამ ბოლოს შეხვდა კიდევ ერთი მომართვა, რომელიც შეიძლება მთავრობის გარდა კი არა და პარლამენტის გარდა მთავრობასთანაც წავიდა, ეხლა საუბარია უკვე რომ სიგარაბარებში, ანუ იმ დარჩენილ ანკლავებშიც, სადაც იყო ეს ეგრეთ წოდებული აღარ იყოს. Ცოტა ხوار ხდება იმაზე მეტი მოთხოვნა, იმაზე მეტი დაწესების საფრთხე, სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, როცა კვლევებით ვიღებთ აბსოლუტურად სხვა სიტუაციას, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით წელთა რაოდენობა არ არის შემცირებული და ამდაგვარი, ანუ მე ის თქვა მინდა, შემდეგი კიდე რაიმე ხوارი გეგმება. აი გეტყვით ახლავე, პირველი რომ ეს კანონი, ოღონდ ეს კანონი არსებული კანონი არ არის წელთა რაოდენობის, ეს არ არის ბატონო, ამისკენ არ მეკითხა. ეს არის პასიური წევლობის შემცირების მიმართულება. რა, ეს უბრალოდ რეკლამის აკრძალვა მომავალში შეამცირებს, ახალი თაობა რო არ ჩაერთვება, ან ნაკლებად ჩაერთვება მოწევაში პიქტოგრამები, რეკლამის აკრძალვა ეს ყველაფერი, მაგრამ ამას დრო უნდა. რა შეიძლება თვითონ ეს კანონი, ეს რეგულაცია, თქვა მოწევისგან თავისუფალი სივრცეები, დახურული შენობების, ხო? ეს არის პასიური მოწევის შესამცირებლობა და ამის შეფასების ელემენტი იქნება იმპაქტების შემცირებული რაოდენობა სიკვდილობის და სხვა ამ კანონს ამ ნაწილში არაფერი არ აქვს. რაც შეეხება კითხვას, ესე იგი იცნობ დამწერა. არა, ვიცი, უკვე უარის თქვით, იმიტომ რომ არა, საკანონო წიანლები იყო, მაგრამ რამდენიმე იყო. ვა, უკაცრავ. ეს თამაღოს კონტროლის ალიანსმა შემოიტანა იმის საწინააღმდეგო. გამიგეთო, სათავეში ვისნა შემოიტანა ნებისმიერ ტოტალიზატორში და იმაში დაუშვა თუ და მაშინ მთელი ამ კანონის არსი კარგება, იმიტომ რომ აიღებს რესტორანი ერთ სათამაშო აპარატს დადგამს, ამ ვიტყოს ტოტალიზატორი მაგ გახსნილი სადღაც კუთხეში და არა, ტოტალიზატორის არაფერი არ არის და თითქმის არაფერი. აპარატის შენ უნდა აი სწორედ მაღაზია იმჯერეთ რომ შეიძლება ვიფიქროთ რომ აი ძვირი რომელი ძღირს მაგ ვარიანტში გავთავმროთ, იმიტომ რომ მართლა კონკურენციის შეზღუდვა გამოდის, ესე ფორმალურად რო ავიღოთ, სადაც არის სამორნეს აქვს კლუბი იქ დაშვებულია, სადაც არ აქვს ცალკე მდგომია იქ დაშვებული არა და ამის კლიენტები გიწვიდია. მაგრამ მეორეს გეტყვით, ხო, ჩვენ პირიქით ეხლა ვაკეთებთ იმას რომ მაგალითად ღია სივრცეებში კონკრეტულად იყო აღძალული სამატყოფოს და უნივერსიტეტების სასწავლებლების ირგვლივ და ამან ჩვენ ძალიან მჭიდრო მონიტორინგს ვაკეთებთ და საპარლამენტო ზედამხედველობის ერთ-ერთ მაგალითად გვაქვს აღებული ეს კანონი. ჩვენ სამი შეხვედრა ქონდა ამ კომისიის, რომელიც ამ ზედამხედველობას აკეთებს, თავის ანგარიშების მიღებ როგორ სრულდება კანონი, ძალიან კარგად მის ახსრულება 95-95% არის აი ამ სამასპინძლო ბიზნესში ახსრულება, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა ღია, ანუ ეზოებში, როდესაც სამატყოფოში მოიყვანენ პაციენტს, რომელსაც უძიმესია რეანიმაციაში მოყვება 80 გულშემატკივარი და ეს სოციალური გაძლიერების კერები იქნება დაცვასა და როცა უგზავნავენ მოწევას და ამიტომ მეცაც ვიტყვი ჩვენ კომიტეტო ხარ დაუჭირა და სექტემბრიდან შევიტან ცვლილებას რომ სპეციალურ მოწყობილ ადგილებში ეზოებში უნივერსიტეტების და სამატყოფოების დაიშვას. მაგრამ გამოყოფილ სივრცეებში იყო. სკოლაში არა. სამატყოფოებში ისიც აღნიშნოთ რომ გამორიცხული არა შენობებში არ დაბრუნდება უკვე. დადიან და ატყობებენ ამ ლიცენზიის თემებს. რო ვითომ რაღაცა იყიდით რაღაც სისულელეებს, მაგრამ არის მეორე ამას მიუძღვენი და კიდე მიუძღვენით რამდენიმე ყველა უკლებლივ ამბობს და ეს იდეაში მოსალოდნელიც იყო რომ საუბარია 25-30%-იან კლებაზე სამასპინძლო ბიზნესში. თქვენ ამბობთ რომ ეს დაუბრუნდებათ? დაუბრუნდება. ადაპტირდება? თვითონ ბიზნესი უნდა ადაპტირდეს, უფრო გააფართოვოს ასორტიმენტი. ესე მოხდა ინგლისში, ყველა იმ ქვეყანასაც ეს იყო. ესე მოხდა რომ თქვა ზოგი დაცეულოს მოემატა კაფეები, ისაც ღია ადგილებია მოემატა. ამის გარდა სამთარში ეს რეალურად ძალიან თანავდება, იმიტომ რომ გამათობლებს აკეთებენ მარტივი ევროპაში ყველა ნაყოფი ხართ, გავდნენ გარეთ, გამათობელია ყველა წერა და გინდას დღეს არ ხონდეს ვერანდა, თუ გამათობელს გააკეთებს შესასვლელთან, არ არის პრობლემა რომ ეს გააკეთდეს და ნუ ადაპტირება და მოხდეს, მოდით რა, ეს არის ყველაზე ცირე ფასი რაც შეიძლება გადავიხადოთ იმაში, რასაც ქვია რომ 2100 ადამიანი, აი მართლაც დამარცხდათ 2100 ადამიანი, რომელიც პასიური მოწევით იღუება 15 წელს ადრე გადარჩება ამ რეფორმის შედეგად. მადლობა აკაკი ზოიძე სტუმრობისთვის, მაღალი ხარისხი. ხო, ტყუის თემასაც გეტყვით თუ გინდათ რა, რო იძახიან ტყუია საიდან არისო ჩვენ სისხლშიო. მინდა გითხრათ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო ტყუის დაგროვების არის როგორც აქტიური, ისე პასიური მოწევა. ჩვენთან საქართველოს მოსახლეობის 2/3 იმყოფება პასიურ თანაგოს ამ ზემოქმედების ხელში, 1/3 ეწევა, მე-2/3 პასიურ ზემოქმედების ხელში არის და კადმიუმის და ტყუის შემცველობა ჩვენ სისხლში 5-დან 15 მიკროგრამამდე სწორედ ამ იმის შედეგად.
Je suis un peu plus de temps.